გამარჯობათ, მე გახლავართ დავით გამრეგელი სახელობის ხელოვნების საერთაშორისო ფონდის პრეზიდენტი, საოპერო მომღერალი ზურაბ ბუხრაძე. ფონდი შეიქმნა დავით გამრეგელის სახლ-მუზეუმის შესაქმნელად, მისი სახელის უკვდავს საყოფად და მომავალი თაობის და ასევე ყველა ხელოვან თაობის, ყველოვან და ყველა თაობის წარმოსაჩენად მისი რეკლამირებისათვის და ასევე შეიქმნა მასში ახალი შოუ სპექტაკლების, ოპერისა და დრამის მომავლის თეატრი, ახალი კინოსტუდია, კინოვიდეო სტუდია, შოუ სპექტაკლების, ანუ კონცერტების სექტორი, ნაციონალური ფოლკლორის სექტორი და ასევე საესტრადო სექტორი. ფონდი იმუშავებს მომავალი თაობის წარმოსაჩენად, ახალგაზრდა თაობის წარმოსაჩენად, ასევე ყველა თაობის ხელოვანთა წარმოსაჩენად, ყველა ჟანრში, ხელოვნების ყველა ჟანრში და ასევე, რა თქმა უნდა, მათი რეკლამირებისათვის საქართველოსა თუ საზღვარგარეთის ბაზარზე. ჩვენმა ფონდმა უკვე ჩაატარა ქალაქ ქუთაისში, მსოფლიოში ჯერ არ ჩატარებული სამი ბარიტონის კონცერტი, რომელიც მიეძღვნა ონკოლოგიით დაავადებულ პირთა დახმარებას. ნებისმიერი მობილური კომპანიის ოპერატორის ნომრიდან შეგიძლიათ აგრიფოთ 700-678, რის შედეგადაც ყველა მოქალაქეს აგრეფის შემთხვევაში ჩამოეჭრებათ თითოლარი და ჩაირიცხება ონკოლოგიით დაავადებულ პირთა დასახმარებლად. ძალიან მალე რუსაველის სახელობის სახელმწიფო აკადემიური თეატრის დიდ დარბაზში განმეორდება იგივე კონცერტი, იგივე შემადგენლობით, სადაც მონაწილეობას მიიღებენ ამერიკის ნიუ-იორკის მეტროპოლიტენ ოპერის მომღერალი ბარსეგ თუმანიანი, რომის საიმპერატორო თეატრის მომღერალი ვლადიმირ ოპენკო და თქვენი მონამორჩილი ზურაბ ბუხრაძე, ასევე დირიჟორების ვადიმ შუბლაძისა, რომელიც გახლავთ ჩვენი კომპანიის ასევე მუსიკალური ხელმძღვანელი და ბაადურ სამადაშვილის დირიჟორობით. ფონდში არსებული შოუ სპექტაკლების, ოპერისა და დრამის მომავლის თეატრის გენერალური დირექტორი გახლავთ გოჩა ბაღაშვილი, კომერციული დირექტორი გახლავთ საოპერო მომღერალი, უშესანიშნავესი ხმის და ტემბრის მფლობელი შალვა ქებაძე, სამხატვრო ხელმძღვანელი გახლავართ მე, ზურაბ ბუხრაძე. მთლიანად ფონდი იზრუნებს ახალი საოპერო რეპერტუარისა და არამარტო საოპერო რეპერტუარის, არამედ შოუ სპექტაკლების, თოჯინური სპექტაკლების და ასევე დრამატიული სპექტაკლების ჟანრის ახლებურად წარმოჩენასა და მის დადგმას. ეს მინდოდა მეთქვა.